რა აქციაში არ მიმიღია მონაწილეობა, მაგრამ რას ვიფიქრებდო ამ ასაკში შვილთან ერთად რაჭონების მასში ჩავდგებოდი სწრაფი სვით ევროპისკენ. ამ დღისთვის საგანგებოდ არ გამომიცვლია. აი ესე როგორც Facebook ლაივებისთვის იცვლის ამ ქალაქის მერად წოდებული კახი კალაძე. კახი, შენ ვერ წარმოვიგეგმია, თორემ შეიძლება რომ ერთ დღეს ისტორიკოსების მარშიც იდგეს და შემდეგ სამეზობლოს მარშში გადავიდეს. იქიდან ბებია ბაბუობის და იქიდან უბრალოდ მეგობრების მარშში. Marșebi, ის საპროტესტო მოძრაობა, რომელიც შენიშეფის დანაშაულებრივ სინდიკატს ერთხელ და სამუდამოდ მოისვრის ისტორიის სანაგვეზე და მასთან ერთად ერთხელ და სამუდამოდ გააქრობს ქართველის აზროვნებიდან და გონებიდან რუსეთს და რუსულ აზროვნებას. კახი შენახლა არალეგიტიმური თვითმარქვია ცივილიზებულ სამყაროსგან კადიროვით სანქცირებული რუსულ-ჩინური რეჟიმის სახე ხარ. ამ ქალაქთან დამარცხებული ბაქი ბუქა ხარ. ჯერ იძახთი სანქციები არ იქნებაო და მერე ნაძვისხე არ აინთებაო. უბრალოდ სანქციები კი არა, მაგნიტსკის სიაში მოხვდით და ნაძვისხე შენენაზე იოლკა ვერ აანთე. რატომ ვერ აანთე? იმიტომ რომ პროვოკაციის მოწყობა გინდოდათ და ამ პროვოკაციას ყველა მიგიხვდათ. ნასეტკების, ზონდერების, შნირების კადიროველების მიქცევა გინდოდათ მშვიდობიან მოქალაქეებზე იმ იოლკასთან, სადაც შენი რუსი შეფის ბრძანებით ახალგაზრდებს თავპირი დაულეწეს. მაგრამ პროვოკაცია არ შედგა. უბედურების შემთხვევაში კი ყველაფრის ახალგაზრდებზე დაბრალება გინდოდათ, რომ შემდეგ რეპრესიების ახალი ტალღა დაგეწყოთ. რეალობა მარტივია, ხალხი თქვენ მხარეს აღარ არის. თქვენ მხარეს ახლა რამოდენიმე ათეული ზონდერია. ხარება სისხლიანი ნიღაბი, რომელიც თქვენი მთავარი ნიღაბია, ჩამოხსნილია. მოგესალმებით მეგობრებო, მოგესალმებით ამ წუთში, ესე იგი იტალიიდან მზადდება საახალწლო ილუმინაციები. ეხლა გაჩვენებთ თუ როგორ მიმდინარეობს სამუშაოები. მზადდება თბილისისთვის საახალწლო განათებები. Nico, quando finisci? Quando mandate? Un paio di giorni. აი ეს იყო მეგობრებო, რაც მინდოდა მეთქვა. ახლა რასაც გეტყვით, შესაშინებლად არ გეუნებით. უბრალოდ თვლიომ რეჟიმი, რომელიც მილებადია, მაინც სახიფათო და ვერაგია. ხალხთან გაცდილი მარცხის შემდეგ დაჯგუფება შეიძლება ერთი კუდი მოიქნიოს, იმისთვის რომ იოლკასთან განცდილი მარცხი საკუთარ მომხრეებს რამენაირად დაავიწყოს. სულ გახსოვდეთ, რომ გავრილოვის ღამიდან მოყოლებული ივანიშვილის რუსული რეჟიმი მოძალადე და მწამებელია. მერე რა რომ ბოლო ორი კვირა თავის აღარ უხეთქავს და სასიკვდილოდ აღარ იმეტებს მშვიდობიან მოქალაქეებს. მერე რა რომ წყლის ჭავს არ ასხავს დამიზნებით, მერე რა რომ ასევე დამიზნებით არისთვის ხუთავ ცრემსადენ გას. სადაბაზოებში ზონდერებს ხომ ახოდრებს მოქალაქეებს. რუსი მილიციონერები ადამიანებს ხომ ისევ იტაცებენ. მოძალადე რეჟიმის ზნეს არასოდეს შეიცვლის. მას მუდამ სწურია მისი სისხლი, მით არსებობაში ხელს უშლის. ეს მინსკის იზოლატორის კადრები და ამ კადრს მიღმა ხმა ნამდვილია. ლუკაშენკოს რეჟიმის მიერ 2020-ში დატყვევებული მშვიდობიანი მოქალაქეების წამების ხმები. ამ ხმას ბელორუსში ოკრესტინოს ხავილი ქვია. ეს ხმა და ეს ხავილი ლუკაშენკოს სისხლიანი რეჟიმის ერთ-ერთი მთავარი სიმბოლოა. ეს ხმა სხვა უამრავ მიზეზთან ერთად ბელორუსელი ხალხის პროტესტის გალევის მიზეზი გახდა. ივანიშვილის რეჟიმი გავრილოვის ღამიდან მოყოლებული საერთო სახალხო პროტესტს სწორედ რუსულ-ბელორუსული სცენარით არბებდა. თავპირის დამტვრევა, დასისხლიანება, წამება, დაშინება, პოლიტპატიმრების სადარბაზოში დახვედრა და სხვა სისასტიკეები, თუმცა რეჟიმმა ვერავინ დააშინა.
იცით რა ვერ გათვალა? თუ აქამდე საქართველოში ადამიანი არ იყო დარჩენი, რომელსაც არ ყავდა ემიგრანტი ოჯახის წევრი, ნათესავი, მეგობარი, ახლობელი, მეზობელი, ახლა მათ რიცხვს შეემატა ნაწამები, ნაცემი, დასახიჩრებული, პოლიტპატიმრობაში მყოფი ოჯახის წევრი, ნათესავი, მეზობელი, ახლობელი, კლასელი, კურსელი, ლექტორი, სტუდენტი, უბრალოდ ნაცნობი და რაც მთავარია, უცნობი ადამიანი. ის უცნობი კი არა ივანიშვილის ძირგამომპალ კიდობაში რომ იჯდა თუ ახლა ზის, არა, უბრალოდ უცნობი თანამოქალაქე, რომელთან ერთად ივანიშვილის რუსული რეჟიმის წინააღმდეგ იბრძვის საქართველოს გადასარჩენად. დიახ, ეს ვერ გათვალა რეჟიმმა, რომ აქ ნაძვის ხესთან, რომელიც არასოდეს იქნება იოლკა, აქ რუსთავზე, რომელიც აღარასოდეს იქნება გოლოვინი, მით უმეტეს ლენინის ან პუტინის მოედანი, შვილთან ერთად დედა და მამა მოვიდოდა. შვილიშვილთან ერთად ბებია და ბაბუა, ლექტორთან ერთად სტუდენტი, მოსწავლეთან ერთად მასწავლებელი, კალათბურთელთან ერთად წყალბურთელი. დასაქმებულთან ერთად დამსაქმებელი, მთასწულთან ერთად რესტორატორი, არქიტექტორთან ერთად მსახიობი, რეჟისორთან ერთად IT სპეციალისტი და მოცეკვავესთან ერთად დიპლომატი და ასე შემდეგ. სანქცირებული რეჟიმი შინაგანად მორალურად უკვე ჩამოშლილია, ბზარი ნაპრალად იქცევა და თქვენ ვინც ახლა ხარებას კადიროველების ბაზად ქცეულ შენობაში ხართ შეყუჟულები და საკუთარ თავს დეპუტატებს უწოდებთ, იცოდეთ რომ მალე შვილები აგიმხედრდებიან. ბევრ თქვენგანს უკვე აუხედოთ და კიდევაც. როდემდე იქნებით გარუსებულ ხარებას ამოფარებულები? რას დაამსგავსეთ ერთ დროს საამაყო ქართული პოლიცია, რუსულ მილიციად ომონა და კადიროველებად აქციეთ. არ მინდა დავიჯერო, რომ დევნილობაში მყოფი რუსი ჟურნალისტი ნევზოროვი მართლაც ამბობს, ბოლო 5 თვეა თბილისის ქუჩებში მოწყობილ ცემატყეპისთვის მოსკოვიდან ჩამოსულებით ცდიან ხარებას პოგრომშიკებს და პოლიციელებს. Грузины явно, конечно, не ожидали того, что их ქართველები რა თქმა უნდა არ მოელოდნენ, რომ მათი მშობლიური პოლიცია ამდენ სისასტიკეს გამოავლენდა. ვერ გაითვალისწინეს, რომ მათ კოპებს მეხუთე თვე აწვრთნიან მოსკოველი სპეციალისტები. თუ ასეა სახში როგორ მიდიხართ? გამზრდელ დედას რას ეუბნებით, ან მეუღლეს, ან შვილებს და ძმას, მეგობარს? ქართველის დასახიჩრება, წამება, ლამის სიკვდილამდე მიყვანა არის თქვენი ქართველობა, ვაჟკაცობა, მეობა? და ვისი გულისთვის, რომ ვიღაც რუსი ოლიგარქი თბილად იყოს და მისი ბანდა გამდიდრდეს? დომენტი ხოშტარიას და იმ ხალხს, ვინ ცენტრალური კრიმინალური განყოფილების მე-5 სართულის მე-15 კაბინეტში ზის, ნამდვილად ვიცი, რომ სადღაც აუცილებლად შევხვდები და აუცილებლად შევხედავ თვალებში, აი იმ სირცხვილო ქმედებისთვის, რაც მართლა რავი, ალბათ სატანა არ იკადრებდა ჯოჯოხეთში რა ჩემს წინააღმდეგ გააკეთეს. თუნდაც ის რომ ჩემი ლაზერს და ტელეფონს თავში მირტყამდნენ და კოდის მოხსნას თხოვდნენ ტელეფონზე. ძალიან სასაცილოა უკვე, ამით ვერავის ვერ შეაშინებენ და ამით ვერავის ვერაფერს ვერ დააკლებენ და. გონიათ თქვენი სახელები არავინ იცის? გონიათ რომ ძალადობის ბრძანების გამცემი ვითომ მინისტრის სანქცირებული გომელაური, რომელიც მინისტრი მხოლოდ იმიტომ არის, რომ დატონის დაცვაში მუშაობდა, თხასავით არ გაყიდით? იმდენი რუსული საქმეებს გაკეთებული, რომ მაგნიცკის სიაში მოხვდა. ამერიკელების ჯინაზე და დასამშვილებლად თვითმარქვია ვითომ პრემიერმა რეალურად კი რეჟიმის თავკაცის ხელის ბიჭმა ვიცე-პრემიერად დანიშნა და ჟეშტად ქცეული მედალი ჩამოკიდა. ეგრე სანქცირებული კადიროვის დააჯილდოვა მკვლელმა პუტინმა. ამიტომ დაწინაურებით კი რეჟიმის პრემიერად წოდებულმა და ვითომ მინისტრმა აღიარეს, რომ დარბევა წამებისა და სისასტიკეების შემოქმედები არა ცალკეღებული ხარება, არამედ კობახიძე და გომელაური არიან. ბრძანების გამცემი კი მათი მბრძანებელი ივანიშვილი. მე პრობლემა არ მაქვს და ამ სანქციებს მე ჩემი სამშობლოს გულზე ვაკეთებ ყველაფერს, ჩემი ქვეყნის გულზე ვაკეთებ. მაგვითო მინის დაავალები და ის თქვენ დაგავალებთ რეჟიმის კუდის მოქმედის ოპერაციას. იცით რა იქნება ეს დავალება? წყლის ჭავლი და ცემსადენი გაზი კი არა, დამიზნებით სროლა და მივედით მთავარ სათქმელზე. ივანიშვილის არსი მხოლოდ ძალადობაა, მას ახლა მხოლოდ დამიზნებით გასროლა დარჩა. დათვის თუ რეზინის ტყვიაც ტყვია. რეჟიმი შეეცდება აქ თბილისის ცენტრში ტიანიანი მოაწყოს. შეეცდება თქო ვიმეორებ. მცდელობა ექნება, მაგრამ აღარ გამოვა. ახლა რეჟიმს 2 მისთვის საბედისწერო თარიღი დარჩა. ბოლოდან დავიწყოთ 20 იანვარი. ამაზე ბევრ დროს არ წაგართ, მე საკმარისად ითქვა და დაიწერა. ირანისა და ჩინეთის მეგობარი ივანიშვილის რეჟიმის მეგობარი ვერ და არ იქნება. ტრამპი კი არა, შეერთებული შტატების არც ერთი პრეზიდენტი. ტყუილში ცხოვრობთ და ვისაც გჯეროთ რომ აი ეს მოვშალეთ ძალადობის კერა. რამეს დაალაგებს თეთრსახთან, ეგრე გააგრძელეთ, სანამ 20 იანვარი მოვა, მანამდე მათ ეგ თქვენი ბორინკაც არ აღმოჩნდეს მაგნიცკის სიაში. თქვენ თავს მიხედავთ, ნაცადეთ.
გაჩვენეთ თორე გაგაცევთ თორე გაჩვენეთ. ივანიშვილის კოლექტიური კობახიძეები, კალები, მამუები და სხვა მარიონეტები ნამდვილად შეასწრებენ მას ამ სიაში, თუ მანამდე არ გაასწრო და იმ სამალიოტში ამათი ადგილი უკვე რომ აღარ არის, თქვენ რა გამშვიდებთ პოლიციის მუნდირი რომ გაცვიოთ, ან თქვენ ვინც ახლა მერებად, გამგებლებად და საკრებულობის თავმჯდომარეებად იწოდებით. გონიათ ბატონს ადარდებს თქვენი შვილების მომავალი? თქვენისთვის არაფერს წარმოადგენთ. ერთჯერადი მოხმარების სველი ხელსახოცებიც კი არ ხართ. და თუ ამ 20 იანვარს მაინც ეკონტროლებით, რუსული პროპაგანდის კიდევ ჯერად და ახალ დროებას უყურებთ და ვიცი რომ უყურებთ, ეს კარგად მოისმინეთ. მაიკ უოლცი, დონალდ ტრამპის მრჩეველი ეროვნულ უსაფრთხოების საკითხებში. For our adversaries out there that think this is a time of opportunity that they can რაც შეეხება ჩვენს მოწინააღმდეგეებს, ვისაც გონია რომ ახლა კარგი მომენტია ბაიდენის და ტრამპის ადმინისტრაციებს შორის დაპირისპირების გასაღვივებლად. ისინი ცდებიან, ჩვენ ერთად მოქმედებთ ამ გარდამავალ მომენტში, ჩვენ ერთი გუნდი ვართ. მაიკ უოლცმა დიდი ალბათობით საერთოდ არ იცის, ვინ არის ვინმე ივანიშვილის მარიონეტი კობახიძე და რუსი მოლაპარაკე თავების ზარქუები, მათიკები, ნინუწილოები, ოლიგარქის კარის ფილოსოფოსები და ვითომ ექსპერტები. დაზუსტებისთვის ეს განცხადება 24 ნოემბერს უოლცმა ჯეკ სალივანთან შეხვედრის შემდეგ გააკეთა. ამ დროს უკვე მაგარი გახურებულები იყავით 20 იანვრით და რომობა მერე რას იზამთ. უოლცმა არ იცის ვინ არის ვინმე კობახიძე. სამაგეროდ კრემლის პროპაგანდისტკამ მარგო სიმონიანის პადრუგა კოლეგამ რუსული ოცნების მაქებარმა სკაბავებამ კარგად იცის ვინ არის ჩემპიონ რასი პაფუტბოლო, მაგრამ რატომაც ვლადიკავკაზის ალანია გამორჩა. სამაგეროდ დანარჩენები ისე ჩაარაკრაკა, გეგონება მესტნი რუსი ბორენკას გრუზნები მეტყოლებდნენ რომელიმე პროპაგანდისტულ ყუთში. В Грузии избран новый президентом стал бывший футболист Манчестер Сити Михаил Кавилашвили от правящей партии «Грузинская мечта». Кавилашвили получил необходимые 224 голоса после избрания. Он уже заявил, что сделает все для объединения грузинского общества и защиты нацинтересов. Кавилашвили известен как последовательный критик Запада. Новый президент полагает, что Грузии нет даже смысла вступать в Евросоюз, отказываясь от своих ценностей и интересов. Ранее он неоднократно публично обвинял западные спецслужбы в попытке втянуть Тбилиси в войну с Москвой. Пишет об этом сегодня, очевидно, в печали британская «Гардиан». Премьер Грузии Кобахидзе в свойственной себе довольно веселой манере уже заявил, что новый президент Грузии, первый, наконец-то, ментально и психологически здоровый человек на этом посту за последние 20 лет. Зурабишвили – это бывшая президентка. Эти слова, сама того не желая, уже подтвердила. Сегодня она снова позвала народ на Майдан. და როცა რუსი ამბობს დასავლეთის თანამედროვე კრიტიკოსიო, ქართულ თარგმანში ასეა ანტიქართული პოლიტიკის გამტარებელი. რუსული რეჟიმი დასავლეთს კი არა, საქართველოს ებრძვის 2x2 სულ 4-ია. და მეორე თარიღი 29 დეკემბერი. ვითომ ინაუგურაცია. ეს ბოლო რუსული ჭუჭყი და ნაგავი შემეძლო არ მეჩვენებინა. იცით უფრო ვისთვის ვაჩვენე? ქართველი ჯარისკაცებისთვის და ოფიცრებისთვის, აი მათთვის, ვინც 2008-ში საქართველოსთვის რუსეთს ებრძოდა, ვისაც დამსახურებულად მკერდი აქვს დამშვენებული მედლით სამშობლოსათვის თავდადებული, გენერალი კვინიკაძე, გენერალი მაზნიაშვილი, სამხედრო მამაცობა, საბრძოლო იარა, ვინც საქართველოს სიძლიერისთვის საერთაშორისო მისიებში მსახურობდა, ვინც ამერიკელი, ბრიტანელი, გერმანელი და სხვა დასავლელი პარტნიორების მხარდაჭერით გადამზადება გაიარა, განათლება მიიღო. მათთვის ვაჩვენე, ვინც ახლა იცით რომ დე-ფაქტო უფრო სვინე ჩიქოვანი პოლიტიკურ გუნდს რომ უღალატა პირადი კეთილდღეობისთვის არალეგიტიმური მინისტრია, რეჟიმის წევრია, ვინც დუმს იმაზე რომ მეგობრებმა ყველა პროგრამა გააჩერეს მისი ბოსის რუსული კაპრიზების გამო, ვინც იმ ეგრეთ წოდებული მთავრობის წევრია, რომელიც ვაზიანის ბაზას აუქმეს, იქ ახალი აეროპორტი უნდა აშენდეს, რომელსაც ალბათ ანაკლის სპორტივით ჩინელებს მისცემენ. მინდა მოგმართოთ თქვენ ბატონო გენერალ მაიორო თავდაცვის ძალების მეთაურო გიორგი მათითაშვილო, თქვენ თავდაცვის ძალების აღმოსავლეთის სარდლო ბრიგადის გენერალო როლანდ ძნელაძე, თქვენ თავდაცვის ძალების დასავლეთის სარდლო ბრიგადის გენერალო კობა გრიგოლია,
თქვენ თავდაცვის ძალების ეროვნული გვარდის უფროსო ბრიგადის გენერალო რომან ჯოხაძე, თქვენ თავდაცვის ძალების სპეციალური ოპერაციების ძალების მეთაურო პოლკოვნიკო თეიმურაზ ყლატეიშვილო, თქვენ თავდაცვის ძალების ავიაციისა და საჰაერო თავდაცვის სარდალო პოლკოვნიკო სერგო ნინუა. იმ ვითომ ინაუგურაციაზე როგორ უნდა მიხვიდეთ, რომელიც ხარებას ზონდერებით გარშემოწმულ სივრცეში ჩატარდება. როგორ უნდა მიესალმოთ და პატაკით ჩააბაროთ ანწუხელიძის და სხვა გმირების მკვლელი მწამებელი რუსეთის ნაქებ და მოწონებულ ვითომ მთავარსარდალს. და სახელმწიფოს სამშობლო მამაცობა თავდადება ფიცი ღვთისა და ერის წინაშე, რომ ღირსება ან გაქვს, ან არა. და ბოლოს რუსული რეჟიმი და მისი პროპაგანდა თავს იტყუებს, როდესაც ამბობს, რომ ხალხი ქუჩაში არ არის და მაიდანი ჩავარდა. აქ ქუჩაში გამოდით და ნახავთ, სად ვინ ჩავარდა. აქ ქუჩაში ღირსებაა იმ შენობაში, რომელშიც თქვენი მალებით უღირსობა და რუსობა. ეს თქვენ გაშინებს სიტყვა რევოლუცია და მაიდანი. აქ ქუჩაში ღირსების რევოლუციაა, ევრორევოლუცია, რომელიც მალე ქართველი ხალხის გამარჯვებით დასრულდება. არა რუსულ რეჟიმს, თავისუფლება პოლიტპატიმრებს, ახალი არჩევნები.